საერთოდ სამსახურით გაუქმებულია. მაგალითად ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობა, რომელიც სხვათაშორის წინა ამნისტიაშიც იყო და ამ ამნისტიაშიც შევიდა. სახანძრო უსაფრთხოების წესის დარღვევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ აღგემის კაპიტანი ნუსეხა ძალიან ისეთ კვადრატებული მუხლია. ანუ აღმოჩნდა რომ ეს მუხლები პრაქტიკულად არის შეტანილი მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ მე გვესაუბრონ რომ ეს არის უპრეცედენტო ამინისტია, იმიტომ რომ 35 მუხლიანი კანონპროექტი. მაგრამ რა გაიყოლა საბოლოო ჯამში ადამიანს გამოუშვება და საერთოდ კონცეფცია გაცვლილი ხოლმე რაც მოხდა, როგორც კი ტექსტი გაიშიფრა, როგორც კი მუხლები გავაანალიზეთ, უკვე ტონი შეიცვალა, შეფასებები შეიცვალა და გაჩნდა უკვე ფრაზები, რომ 3000 კი არა, 880 ადამიანს ეხება. ეხლა უკმაყოფილოა ანტიკრიზისული საბჭოს ინიციატორები თუ წევრები და დაიწყო მოლაპარაკების ბოლო რაუნდი. ბატონი თორთვაძე, ბატონი ადეიშვილი და ბაქრაძე დასხდნენ, შეთანხმდნენ და მე ბოლოს ისევ გვეცნო ზარზე იმით, რომ კიდევ 23 მუხლი დაემატა 35 მუხლიან კანონპროექტი. ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის ეს მუხლები ხა რაც დაემატა. ძალიან საინტერესო იყო და მე მაინტერესებდა მართლა რა იყო ის 23 მუხლი, რომელსაც ლობირებდა ანტიკრიზისული საბჭოს თავმჯდომარე. ხა მაინტერესებს იქნება მე გესწრებო ნინო, იქნება ბატონმა დიმიტრი მამისხაც, იმიტომ რომ იქ არის და იქ მქონდეს ეს ინფორმაცია მაგალითად რატომ ლობირებდა, რა არგუმენტით, რა თვალსაზრისით ბატონი თორთვაძე მაგალითად მუხლს კომპიუტერულ ინფორმაციასთან არასამართლიანი შეღწევა, მაგალითად დაცული ტერიტორიის რეჟიმის დარღვევა, მაგალითად უკანონო ნადირობა, მიწასთან დაკავშირებული გარიგების უკანონო რეგისტრაცია. მაინტერესებს რა ნიშნით უნდა გაჩენოდა ბატონ თორთვაძეს სურვილი, რომ ამ მუხლებისთვის გაეწია ლობირება და არა ვთქვათ იმ მუხლებისთვის ამინისტიაზე მუშაობდნენ ძალიან ისეთი კვალიფიციური სპეციალისტები და მუშაობდნენ სისტემურად, ნინო. ესე არ ხდებოდა. პიროვნებებს უარგებენ ეხლა მუხლებს ან არჩევენ რომელია პრაცობილი მუხლები, რომელი ნახობენ ნადირობის. არ ვიცი, თორთვაძის ბაქრაძის ადეიშვილი გასლობირე. რო სხვა რამე მგონია, ნინო, აქ მგონია ის რომ ხელისუფლებამ გააკეთა ესეთი ნუსხა პრაცობილი მუხლებისა. წარმოაჩინა ამინისტიის პროექტი თავისი მუხლების სიმრავლით, როგორც ყველაზე ერთ-ერთი მასშტაბური ამინისტია. მოგვიანებით რომ გაირკვეოდა, რომ ესე არ არის არაუშავს, თავარია მთელი ამ დღეების განმავლობაში ეს პროპაგანდა ხდებოდა, ეს მერე გადაულოცა ინიციატივა ანტიკრიზისულ საბჭოს, იქ მადლობები გამართლება, ამიტომ შევედის პარლამენტში, რომ ეს უნდა მიგვეღო და აღმოჩნდა, რომ 23 მუხლიდან ნახევარზე მეტი, უფრო სწორად 4 მუხლის გარდა, 4-5 მუხლის გარდა დაემატა მუხლები, ასევე რომელიც აბსოლუტურად არ ზრდის მჟავდებულთა და ბრალდებულთა გასანთავისუფლებელ პირთა რისკს. ანუ 2000 ადამიანი ტყუილია. ეს არის ტყუილი, ჩვენ ამას ნახავთ, თუ ესე არ იქნება, მე ძალიან გამიხარდება, იმიტომ რომ ძალიან გულშემატკივრობ ამ ადამიანებს, მაგრამ უნდა ყოფილიყო მიდგომა ამგვარი. ნაკლებად მძიმე კატეგორიის დანაშაულობები, მაგალითად 5 წლამდე, ეხება ყველას. მუხლის მიუხედავად. მუხლის ესე როგორ შეიძლება ამ თავიდან ეს მუხლი, იმ თავიდან ეს მუხლი სისტემური მიდგომა უნდა ამინისტიის კანონ პროექტის შედგენას. მაგალითად ან ვიტყოდი ეკონომიური ტიპის დანაშაულობები, ან მიყვებოდი არასრულწლოვანთა დანაშაულობები და ძალიან ბევრი ბავშვის დღეს უდანაშაულო ციხეში, ან ქალები, ვთქვათ, ამ ასაკს მიღწეულები და აი ასე არასრულწლოვანებს ეხება გარკვეულწილად. არა ესე როგორც მიუძღვნენ ამ საკითხს. წარმოადგენელი არის ჩვენთან, როგორია თქვენი შეფასება ომბუდსმენის აპარატის? ჩვენი შეფასება ეს სახელმწიფო შეფასება, ჩვენი აპარატის შეფასება, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, როდესაც ასეთი ჰუმანური აქტი ეს მოდის სახელმწიფოსგან. რა თქმა უნდა, ეს მიგესალმებით ამას და უფრო მეტად მიგესალმებოდი, თუ ეს მართლა რეალური იქნება და გაცილებით მეტ ადამიანს შეეხებოდა. მაგრამ თუ ლაპარაკობთ ჰუმანურობაზე, თუ ლაპარაკობთ ლიბერალიზაციაზე, რეალურად გაცილებით უფრო სამართლიანია მუშაობდეს უფრო მეტად შეწყალების კომისია, უფრო მეტი უფლებები ჰქონდეს და უფრო ხშირად ხდებოდეს ამ საშუალების გამოყენება. რეალურად მუშაობდეს პირობით ვადამდე განთავისუფლება. რეალურად არ არსებობს, მე არ ვიცი, პრაქტიკულად არ არსებობს პირობით ვადამდე განთავისუფლების შემთხვევები ძალიან იშვიათად და ისიც იმდენად გაუმჭირვალეა, რომ
კითხვის ნიშნებით შევა მხოლოდ იგივე არავინ არ იცის რატომ უთხრა უარი შალვარამიშვილს რატომ უთხრეს პირობით ადამიანზე გათავისუფლებაზე არასდროს პრაქტიკულად შემთხვევები როდესაც რომელიმე ქალბატონს გადაუვადდა მისი სასჯელის მოხდენის გავლენას 5 წლამდე ბავშვი ყავს ან ფეხმძიმეთ არის ასეთი შემთხვევები არსებობს გაცილებით უფრო მეტად ჰუმანური იქნებოდა ასეთი საშუალების ასეთი შესაძლებლობების ამუშავება რატომ მაინც და მაინც ის იგივე ეს პირობით ადამიანზე გათავისუფლებაზე როცა არის ლაპარაკი 3/4 თუ ადამიანს აქვს 4 წელი მისჭილი 1 წლის შემდეგაც თავისუფლად შეიძლება განსაზღვროს ეს ადამიანი არის საშიში თუ არა როცა ვლაპარაკობთ ამნისტიაზე გასაგები ამნისტია ეხება მუხლს და ამ მუხლით თუ არის 100 ადამიანი ამ 100 ადამიანიდან შესაძლებელია 70 არ იყოს საშიში საზოგადოებისთვის და 10 იყოს დაბრუნდეს საზოგადოებაში მაგრამ ის 30 არა გაცილებით უფრო სამართლიანი ასეთი მიდგომების გამოყენება და არ იქნებოდა მე საჭირო ამნისტიის გამოცხადება როდესაც საბითუმო გამოცხადება არ მიგაჩნიათ გამოცხადება არა როგორ გითხრათ გაცილებით უფრო სამართლიანია როდესაც ასეთი ინდივიდუალური მიდგომა როცა ამ საშუალებების გამო რატომ არ ხდება პრაქტიკულად არ ხდება ამ საშუალების კანონმდებლობაში არსებული ამ საშუალების გამოყენება რატო იგივე რა საკითხი როცა საუბრობთ არასრულწლოვანებს რატომ არ შეიძლება რატომ ყველაზე მკაცრი სასჯელით ვიწყებთ და რატომ არის ქვედაძღვარი ასეთი მაღალი ხომ შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე რომ ამ ადამიანებს შესაძლებელია რომ აქ სხვა ტიპის სასჯელი გამოვიყენოს და არა მაინც და მაინც ყველაზე მკაცრი ანუ ეს უნდა შეიცვალოს 200 ადამიანსაც რო შეეხოს ეს ამნისტია ნახოთ ბოლოს შედეგი რა იქნება ეს არ ნიშნავს რომ ლიბერალიზაცია მოხდა თქვენ თუ გავთაით დაახლოებით მაინც ანალიზი მესმის რომ იცვლება გადაგვა რაღაცები და მუშა პროცესია მაგრამ თუ გაქვთ დაახლოებით ანალიზი აი მუხლები რაც დღეისთვის არსებობს დაახლოებით რამდენ ადამიანს ეხება სტატისტიკა არ არსებობს ბატონო დიმიტრიევიჩ ჯერჯერობით არა გვაქვს ინფორმაცია გამოვიტყოთ იმედი მაქვს ამ ინფორმაციას მივიღოთ მაგრამ გაცილებით მეტად საინტერესოა ის რაც რეალურად ხდება აი ეს რაც ახლა გითხარით როდესაც ადამიანებს იმდენად ინდივიდუალურად ხდება ვინც ყოს რატო წყვეტს იმას რომ აი ამ ადამიანს შეიძლება გადაუვადოთ იმიტომ რომ ჯანმრთელობის და მდგომარეობა მძიმეა და ამას არა რო შეხედავ ავადმყოფობის ისტორიას ხვდები რომ ის ვისაც გადაუვადეს იმაზე ნაკლებად მძიმეა ვიდრე ვინც მძიმე და რეალურად მომაკვდავი დატოვეს ციხეში ანუ ეს უფრო მეტად საინტერესოა გარკვეული ანალიზი გაქვს გაკეთებული მესმის რომ მომხდენის აპარატი მაინც შეფასებებისგან თავს იკავებს ხოლმე მაგრამ რა არის აი მოტივაცია რის გამოც ეს შეუბნებიან უარდა მეორე ეხლა სწორედ ამის ანალიზს ვაკეთებ და ამას აუცილებლად შეფასებასაც გავაკეთებ იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა რატომ ესეთი არაერთგვაროვანი მიდგომა არის როდესაც ორი ავადმყოფი ყავს ერთი გაცილებით მძიმე ერთი ნაკლებად მძიმე და ნაკლებად მძიმეს ეხება და მეორეს არა ანუ რეალურად ეს არის სერიოზული პრობლემა და რაც შეიძლება მეტად გამჭვირვალე უნდა იყოს პროცესი ხალბატონმა ეკამბძანა რომ სწორედ იმდენად გაურკვეველი იყო ვის ეხება რატომ არ ეხება თქვენთან ხალბატონელი რეკავდნენ ასევე რეკავდნენ ჩვენთანაც ეს და არასოდეს პასუხი არ გაქვს ამ შემთხვევაში ყველა ეს პროცესი უნდა მიდოს მაქსიმალურად გამჭვირვალედ როცა დაიწყო საუბარი და ითქვა რომ ჩვენ 3000 ადამიანს შეეხება მაშინაც ხომ არსებობდა დაახლოებით ინფორმაცია რა მუხლებს შეეხებოდა შესაძლებელი იყო ამის თქმა სტატისტიკის გარეშე საუბრობდნენ მე თუნდაც ბატონ ელენეს დავუწევ შეკითხვას მესმის რომ ეს უფრო წელი თემა შეწყალება მაგრამ აი ხო გითხავთ ბატონ ელენე რა ხდება შეწყალების კომისიაში ბოლო პერიოდში გააქტიურდა საერთოდ ეს თემა შეწყალებები ამნისტიები თუმცა წლების განმავლობაში იყო საუბარი რომ საერთოდ შეწყალები აღარ ხდებოდა საქართველოში შეწყალების კომისიის შემადგენლობაც პრაქტიკულად შეიცვალა თითქმის ძალიან დიდი ნაწილი როგორც მე ვიცი და რა ხდება დღეს აი შეწყალებთან დაკავშირებით ბატონმა სოფრად ძანა რატომ ვერ ხდება მიგეს რომ შეწყალების ირგვლივ არის აჟიოტაჟი იმიტომ რომ ჩვენ აი ახლა 18 ნოემბერს შევატარებთ ეს იქნება უკვე მეხუთე სხდომა წელს იქნება დეკემბერში მე ვფიქრობ რომ შეწყალების კომისიის წინ ეს აბსოლუტურად ნორმალური პერიოდია როცა ჩვენ წლის განმავლობაში 6 სხდომას ვატარებთ და ყოველ რატომ აი ახლა მოხდა ეს აჟიოტაჟი ალბათ იმიტომ რომ რამდენი ადამიანი იქნა ბოლო პერიოდში მე ახლა მე შემიძლია ახლა ზუსტად ვერ გეტყვით მაგრამ აი 20 სექტემბერს ჩვენ ჩატარებული შეწყალების კომისიის სხდომა რო იყო და თქვენ გახსოვთ რომ კიდე საპატრიარქოდან იყო მიმართვა პრეზიდენტის მიერ საერთო ჯამში 317 პატიმარს შეეხო შეწყალება აქედან თვარცდები 200 გავიდა დანარჩენს გაუნახევდა
საჯელი. აქვე მინდა არასრულწლოვნებზე ვილაპარაკო და თუ ჩვენ მკაცრი მიდგომა გვაქვს დებულების მიხედვით, რომ ესე იგი ჩვეულებრივი არასრულწლოვანი აუცილებლად ვადის რაღაცა რაოდენობა არის საჭირო რომ მოიხადოს და ჩვენ განვიხილოთ არასრულწლოვანად